გაგრძელდება. ორი თვე გაგრძელდება, ხო მასია? კი ბატონო, და აუცილებლად უნდა გკითხოთ სამომავლო გეგმებზე. თქვენ ახსენეთ, რომ კიდევ ერთი ფილიალი უნდა გაიხსნათ, კიდევ მეც რას გეგმავს კომფორტერი, კიდევ რაიმე სოციალურ აქტივობას ხომ უნდა ველოდოთ თქვენგან. აი, არ ვიცი, იცით როგორი რაღაც არის, ზოგადად ალბათ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიზანი არის კომპანიის, რომ არ უნდა გაჩერდეს, უნდა უსმინოს თავის მომხმარებელს და უნდა შეუქმნას მის მომხმარებელს კომფორტის ზონა. საბამისად, ჩვენც დამოკიდებულები ვართ ჩვენ მომხმარებლებზე, რომ შევთავაზოთ კონკრეტულად ის ავეჯი, რაც მათ უნდათ, რაც მათ მოსწონთ და რაც მათ კომფორტს აკმაყოფილებს. საბამისად, ამ კუთხით იქნება სიახლეები, ვაპირებთ, რომ დავიმატოთ კიდევ ახალი ქარხნები და წარმომადგენლები, რაც უფრო დიდ არჩევანს დაახვედრებს მომხმარებელს ჩვენ სივრცეში და ნუ ამასთან ერთად გეგმება კიდევ პლუს ერთი ფილიალის გახსნა. კი ბატონო, და რამდენი ადამიანი დასაქმდება ამ ახალ ფილიალში? ახალ ფილიალში დაახლოებით დასაქმდება 10-დან 15 კაცამდე. პლუს. შვენიერი, ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ, რა თქმა უნდა, წარმატებებს. ძალიან კარგი ინიციატივაა. მადლობა, ძალიან დიდი. შეგახსენებთ, ჩვენი სტუმარი იყო კომფორტერის მარკეტინგის დირექტორი მარიამ დვალიშვილი. საუბრობდით სოციალურ კამპანიაზე, რომელიც მომხმარებლებისთვის საინტერესო შეთავაზებას და ტურიზმის სექტორის მხარდაჭერას ისახავს მიზნად. ორი თვე შეგიძლიათ, რომ ისარგებლოთ ამ შეთავაზებით კიდევ და როგორც დაგვირდნენ შემოდგომაზე ზამთარში და შემდეგ.